როგორც კი ჩემი შოუს ანონსი გავიდა ეთერში, იმ წუთიდანვე, ნუ ხა რა თუნდა ხო მოყვადიდი. გამოხმაურება, მითქმა, მოთქმა, ბევრი დაიწერა, ბევრი საინტერესო რამე ითქვა, ბევრი საინტერესო კომენტარიც დაიწერა სოციალურ ქსელებში ხა. ჩვენ სოციალურ ქსელების ეპოქაში ვცხოვრობთ. და ჩვენ ხა ავდექით და ამოვარჩით რამოდენიმე მათგანი, რომელიც მოგეჩვენა, რომ შედარებით ყველაზე საინტერესო იყო. ხა მე აი ტელეფონში მაქვს ის კომენტარები და თქვენ წაგიკითხავთ. თეო შენც მოუსმინე თუ შეიძლება საინტერესოა სოციალურ ქსელში DJ ყოველთვის ჩართულია. როგორც თანამედროვე და. აი დაიწყეთ. თავარზია ღამის შოუ, მიდილო გო გო. მე მომწონს. მომწონს შენიერია. ჩვენ შეგვიძლია დუეტი ჩავწეროთ ისე ჰიპ-ჰოპი მთავარზეა ილო შოუ, მიდილო გო გო. მიდი ბეკა ძნელაძე, ყველაფერი გამო ანა მე. ყველაფერს თავის ნიჭი უნდა ხა მარტო ვიქტორინოქსის დანა არავა. კაი, ლამარა კოიძე. რა ამბავი ამდენი ღამის შოუ. მარემ დააბნელეთ მთელი ქვეყანა. რო არ დაგიმალოთ ხალბატონ ლამარა ღამე დაგხვდა. ჩვენ მოვჩოუ დავიწყეთ. ჩვენი ბრალი არ არის ხა მაგასაც ჩვენ უნდა გვაბრალოთ რომ ღამე არის. ღამე დაგხვდა ჩვენ შოუ გავაგრძელებთ. ასე რომ ნუ იქნებით ჩვენ სამყაროს კანონზომერებებს ვერ ვაკონტროლებ. არც თუ ისე ბევრი შეგვილია. კარგით. ნინიკო ნინი. შემდეგი აკაუნთი და შემდეგი კომენტარი. შენ თუ დამიჩეხავ შეშას მთელ ზამთარს ჩემთან გაგატარებინები. მთელი ზამთარი რო შენთან დავჩეხო შეშა მე გამიჩეხავენ თავს დამიჩეხავ. ამის გარანტიას გაძლევ. აი აქ რო თქვა რომ კარგი მეთქი, კარგი ნათქვა მე რკინა ხუთუჩი თავი გაჩეხილი მექნება, ამის გარანტიას მართლა გაძლევ. კაი, ნატა გუგავა. ხან სერიალში ხარ, ხან ერთ შოუში, ხან მეორეში, მაგრამ რამდენიც არ უნდა იარო გადაცემიდან გადაცემაში, მაინც გوارამის მონახალ. რასკადრულობთ ხალბატონ, რასკადრულობთ. ვინ დადის გადაცემიდან გადაცემაში? ვინ? ჯერ ჩემთვის ეგეთი რამე არავის არო კადრები. რას ნიშნავს გადაცემიდან გადაცემაში? რამე არ შეგეშალო. გაუქმებულია, გაუქმებულია ჩემი საყვარელი აკაუნტი. გაუქმებულია, გაუქმებულია. ამ გადაცემის გამო ფეისბუქს აყვადგენ. გვეხისა, თეო. შემდეგში ვინც მოგწერს აღდგენილი, აღდგენილი, ალბათ ეგ იქნება. ხო, აპირებდი პროგრამებს. აუ, ოღონ. აი, ისე ბრავალფეროვნებისთვის მაგრა გაასწორებს, იმიტომ რომ შეიძლება რომ გაუქმებული გამო. ახალი აკაუნტი გაიჩნდება რა, კიდე მშვენიერი, აღდგენილია, აღდგენილია. გელაციცო, ილია ჭავჭავაძის ქვეყანაში ილია ბეროშვილს როგორ აბლატავებ. ერთი დავიწყოთ კიდე რომ მე ვარ ილო. და ილო ჭავჭავაძე ხო არა ვარ, რა ვარ ილო ბეროშვილი. ასე რომ მომეცით უფლება რომ ვიარსებო. არავის არ ვარ. შემდეგი აკაუნტი, ანუ იუზერი ძალიან სიმპათიური და ნიჭიერი ხარ. სახეობას გიხდება და წამყვანობას გაპარსული წვერის ხატავს. დედა გავიგე. გავიგე რომ შემული წვერი არ მოგწონს. თუ გავიპარსავ.